ნაციონალურ მოძრაობაში პარტიის პოლიტიკური საბჭოს ხდომა გაიმართა პარტიის ლიდერების თქმით განიხილეს მოქალაქეებისთვის აქტუალური პრობლემური საკითხები პოლისაბჭოს ხდომაზე მსჯელეს ასევე პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხზე ნაციონალური მოძრაობის პოზიცია რომ პარტია პროცესში მონაწილეობას არ მიიღებს პარტიაში არ გამორიცხავენ კენჭისყრის დღეს პარლამენტის ხდომათა დარბაზში საერთოდ არ შევიდნენ პოლიტიკურ საბჭოზე კონკრეტულ ეკონომიკურ გეგმაზე ვიმსჯელებთ, რომელიც მნიშვნელოვანია სკოლის მოსწავლეებისთვის, სტუდენტებისთვის, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში ბავშვებისთვის. ასევე ცხადია ვიმსჯელებთ პენსიებთან დაკავშირებით და საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით, რომელსაც საბოლოოდ დავამტკიცებთ. ვიცით, რომ 400,000 პენსიონერისთვის გვაქვს შეთავაზება, რომ საპენსიო სესხები გაუნულდეთ, საპენსიო ასაკი მამაკაცებში დაიწიოს 60 წლამდე. მიმდინარეობს იმ პროცესის განხილვა, რა გაიარა ამ პერიოდის განმავლობაში ნაციონალურ მოძრაობამ და სამომავლო გეგმები. სწორედ ამას ემსახურება პოლიტიკური საბჭოს ხდომა და რა თქმა უნდა მათ შორის ფრაქციის სამოქმედო გეგმას, იგივე იმპეჩმენტთან დაკავშირებით და ყველა იმ სამოქმედო გეგმას, რომელიც გააჩნია პარტიას და მნიშვნელოვანია, რომ დღეს და ყოველ პოლიტსაბჭოზე ეს წრება აქ ყველა რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე